Մոգեսալն է միտպեկ ումրեմու, ես արիս մորգի պոտկաստի լեգենդեպի արկտեպի յան, դղես պխավս էրդերթի լեգենդը ադամիանի ստումրատ բատոնի նուգզար կաշալի, այդ չեմի խելի, ոգոր զանդեպիտ. Կենացուալի, Հայձախիրով սուտատավորով իման հիցիսում է, բական արիսիսով սուտատրա արիոտ է։ Հով, պրիցում չունատք ասալմենում կարգատավորով Համոյցերը թարխի դալայք էտ վիդեոդը դա կոմենտարի թավուցիրելլատ։ Հոգորի բավշում իղավիտ, պատողոն ուգսար, ծոտարով մողգոտի։ Բավշում աշից մի խարդը, կայ հեստորն եմ շսիարությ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  Բավշում այս տեսև է, տապխավոդի մամաչեմս, սայաս տիտոն դատիոզ է, մաս սավոլի դատուրը գորունա, կզարի խավիս ու միխավ, ձահապատարամաշեր ասկամուն առամարա, ուկու հայր ուած սկացնես մերը, ուկու այսետի Հակվի է ոնկոլոգի խոյլ ասեմ, մագար առապեր արդակ եմ արդելա։ Կով էլ խամետ, որգայի խույս եմ դիլաս, բանիշի սկրեշ ասե որոյի ամար։ Ես որգորից ամալի է, ես առապեր արդակ եմ արդակ եմ Հայց էր սեգեց, առապեր սարշեմցուրդի, ապսոլիտ ուրատ առապեր սարշեմցուրդի, մեծ ալբաց ես էվ արես է, ուբենդիարեսի կասի վարով, կամովի արե, շվենի էր իմ շոբլեմի, շվենի էր իմ մամեշուլեմի, կադասարևի անսամլեմ Վիտձախի ուպրով ուտոր է, առապեր սարշերսուլի ձիրիթադած, իգիվ է գզա, իգիվ է իվերիա, իգիվ է սինացելա, իգիվ է ջեջիլի, իգիվ է սխանսամլեմի, իգիվ է մեգոբրեմի, մագրամ իմասացությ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  Այ անսանլ է բիախսենք, դա իվերի է գասագեմի էր սխանսլ է մրա։ Հաղացատքոս որի ջուջյած հալք է լեգենդատ գամոյք, ոտա բատոր վախոստանցույսը որ թմագազետ է։ Թիտքոս մանդ հաղացա սխա թեմա իխո Սատացրով մովի դա եկ թեմար ունա կոպիլի խորի ջուջա, ես է եգի բասիլայի ադը բաղաշվիլի խով, բաղաշվում աշես տավազա բասիլայի ասվա, այս որի ջուջա իկրեմավով, սիկետիս գանսախի էրեմավով, սիկետը սիկարուլի սիլ տային նախարոր ակացատ մողթա այսերը մետավ ախող այս ջուջուրի դու էտի ես ուտկատ։ Չուջուրի։ Եսիք ոտխում ոզտա խուտի ծլիս, ոզտա խուտ դեկեմբերս, պրեմիերը։ Երդի ծլիս խոպիլ ուարնեմ աշինես։ Ոտխում Tiktok zet zanaktualuruyor. Oradori megobar.
85 წელს ვინც იყო პატარა 10 წელს დღეს არის 40 რაღაც წელს და იმის შვილია უკვე ის იმას ასწავლეს ის იმას ანუ ბებიები და დაწყებული შვილიშვილებამ და დღეს ჩვენი მაყურებლები არიან და ძალიან უყვართ ეს ჩვენი სიმღერები 3 წელს რო ვიყავი მაშინ მღეროდი სოფლის შენებას რა უნდა თურმე უკვე მაშინ და ძალიან მიყვარდა მაშინ დელიდება თურმე აღმოაჩინეს რომ სმენა მქონია და ასე რომ გავშორდი ანუ სარი აბარა როგორია შეყვარებული ნუგზარ კვაშალი ყურებამდე როგორ ძახი ყურებამდე შეყვარებული რატო ყურებამდე ხოჭმა ცხვირამდე შეყვარებული ან პირე კმილებამდე შეყვარებული კმილებამდე შეიარაღებული შეიარაღებული ყურებამდე შეყვარებულია ცხვირამდე არაფერი ანუ ხო ნუ შეყვარებული რა ხარ ერთ სიტყვას ვიტყვი და უკვე ამით ყველაფერი იქნება ნათქვამი 51 წელია ყავს მეუღლე დიახ რომელშიც ყურებიდან კი არა საერთოდ ფლიანად ვარ ათკი ისინი მაგის შეყვარებული ისე სხვანაირად როგორ უნდა გაძლოა და ქალთან გადან რა თქმა უნდა 51 წელი თუ არა ის გძნობასაც ვერ დავარყე ვიცი აი სიყვარულს თავიდან პატვისცემა მე ისე და თავიდან შენ ახალგაზრდა ხარ შეიძლება გამოცადები რომ აქ სიყვარული ყველა ასაკში გეწევა უც რაღაცა გძნობის სახით კი არა შეიძლება რაღაც ავადმყოფობის სახით შეიძლება რაღაც რაღაცა ისეთი რაღაც ზებუნებრივი იმის სახით რომ ვერ გაიგებ რა არის რა რაღაც აი ხო ხედავ სიყვარულმაო მოაკვლევინაო სიყვარულმაო რაღაცაო აბლო სიყვარულს შეუძლია დიდი სიძულვილიც ვთქვათ იმ ადამიანს რომელიც ძალიან გიყვარს შეიძლება რაღაცა თაგადენინოს რაღაც ასე რომ მე ვერ ვიტყოდი რომ თავიდან მიყვარდა ყველაფერი და შეყვარებული ყვაშალი იყო მაგრამ აი მე ნენელა და ეს ყველაფერი დაგროვდა და დღე ჩემი თიკა ჩემი საყვარელი 50 ჩემი საყვარელი ცოლიო საყვარელი არა დღეს ერთად ვარ და ასე მოვიდა და რამდენი წელი ვიქნებით კიდე არ ვიცი ღმერთო დიდხანს გასაყარებული ასე შეყარებული განსაკუთრებული საჩუქარი განსაკუთრებული საჩუქარი რა თქმა უნდა თავის დროზე შვილები იყო შვილები იყო რა თქმა უნდა ხა საჩუქრები მიყვარს ეს რაღაცა რომ ახალას გაჩუქებს ვიღაცა რომ კაი გიტარას გაჩუქებს გიტარებს კი ბევრი იყო კაი გიტარები მქონდა საჩუქრებად მე რაღაც ინსტრუმენტი რაღაც მუსიკალური მიკროფონი ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი. მაგრამ მაინც ახლა საჩუქარი, ყველაფერი საჩუქარი ქვია. მაგრამ რაღაც იმ საჩუქარს რაღაც სხვანაირი ზაკ. შვილები რა თქმა უნდა, პირველი შვილი, მეორე შვილი და მე მეორე საჩუქარი შვილები. ხო, ეს არის თავი საჩუქარი. მაგრამ არც იმას არ გამომრიცხავდი ახლა, ნუ რაღაცები როგორ არ მიყვარს ახლა. мама ჩემი ყოველთვის ახალ წელს დაგვიბარებდა, არა მარტო ახალ წელს, რაღაც გასასწაულებში და დაგვირეგებდა ხოლმე საჩუქრებს, საჩუქრებს რას? ფულს. ეს შენ და მე წადით და ჩემს სახელს, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი საჩუქარი იყიდო, რომელიც არ ნუ ხა ვიტყვი მადლობთ, მაგრამ ნუ ერთხელ მახსოვს უნიკალური ადამიანი, ბადრი პატარკაშვილი, ძალიან მაგარი კაცი და კაი ქალაქელი. დაბადების დღეს დაპატაჟა და მოვიდა ბერიკონე მაშინ დაკეტილი იყო გავხსენეთ. და პერიკო მოვიდა 10 წუთი მაქვს სადროო და მომიტანა რაღაც საჩუქარი. ნუ ყველა ესე იგი მე კი არ მეცოდა ბადრის, ეცე იმ საჩუქარს, ამოგიტანა რა მოგიტა. მთელი 300 კაცი. მე ოთხა დამარებე თავ კასთან დავი. მაგრამ რა იყო ესე გულით მონანელი საჩუქარი იყო ხა. იმან რა იცოდა ხა მე ვთქვა თუ თქვა აი ეს რა ქვია ამას. ამას ქვია პრინციპში რუსულად თვითონ ვიცოდე სიტყვა ზაპონკები. ანუ აი ხალათზე რო ანუ საროჩკა ანუ ბჭებს საროჩკა იყო და მე ხალათი დააქვს და ხა ბევრი სიტყვა როგორც რუსულიდან ეს ამერიკული ინგლისურიდან პერანგი და რა ბევრი პერანგი და რა ქვია ნიფხავი და ნაცემელია აი ეს მომიტანა და ოქროსი ზოდაშვილის ვერსაჩესი ძალიან მაგარი საჩუქარი მაგრამ რა არისი მე რა კი საყიროვდე ზამერან ფული გეჩივნა ფული გეჩივნა ასე რომ აი ეს საჩუქრები ძალიან მიყვარს და თვითონ ადამიანი როცა მოვა თქვა ესეთი ადამიანი რომელიც გიყვარს ესე ძალიან დიდი საჩუქარია ძალიან კარგი განვლილ ცხოვრებას როგორ შეაფასებდით აქამდე როგორც გამოიარეთ ცუდა შევაფასე ორიანზე რატო ორიანზე შემდგომ რა არის აი რაღაცა შეცვლილია ხო მითხარი ხო შეცვლილი თუ არა შეცვლილი მაგრამ გამოსწორება სხვა არის შეცვლა სხვა არის თქვა აი ყოველი ნაბიჯი რა არის მეტი შემეძლო გამეკეთებინა ანუ ქართველები ნიჭიერები ვართ და ზარმაცებიოთ ეგ თემა თუ მაგოთი ანუ ეგ თემა არის რა თქმა უნდა მაგრამ რა არის ეს მეორე მეხოცო რატო არ მღერი ხარ თალკე იმღერე არ შემი მე ანსამბლისტი ვიყავი ანსამბლი ვერი იყოს ანსამბლი სადაც დავდგებოდით მე თოდაძე და ტატეშვილი და ციკლაური და უკვე ვიცოდით რა ტემბრით რა იმით უნდა გამოგვეშვა ეს ხმები რომ რაღაც ერთიანი იქნებოდა ანსამბლი მაგას ქვია შეერთმა ერთად მამღერი სიმღერისა და გძნობდით ერთმანეთის აი გვერდში დგომას და რა ვიცი ყველაფერს შევშუდი რა თქმა უნდა
უფრო მეტად შებელო ჩავრთვლილი ყავი, მაგრამ რა არის, მაგასაც ალბათ მაგასაც არ შევცვლიდი არა. არა, მაგასაც უფრო ახლა ჩემი გავლილი გზა. პრინციპში კაი აინა ბეჯებით ვიარე. იმიტომაც ვერ გვალბა ეთყობა ეს სიკეთე, სიყვარული და სილამაზე ეს სიმღერა. თორემ ეხლა თქვენ აინა ბეჯებით რომ მეულავ სიმღერა სამღერებდნენ თქვა სხვას. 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 თავისუფლება რას ნიშნავს თქვენთვის? თავისუფლება რატო? მე თვითონ ამომირჩიე თავისუფლება, იცი რატო? მთელი ჩემი საგვარეულო არიან სამხრეები არიან. ნუ პაგონებიანები რა, უკვე შევათო მეგარეთი ორი და ხოდა სამხრეები არ ანუ პალკოვნიკი ერთი, პალკოვნიკი მეორე, мама ჩემი თვითონ, აბოები, ესენი ყველანი, ყველანი და მეც მაბარებინებდნენ იურიდიულს. აჰა. ნუ გამოვიდოდნენ პროკურორი, ან მოსამართლე, ან ადვოკატი. ანუ მეყოლებოდა 7 უფროსი, 16 მოადგილე, 32 მინისტრი და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ისე მოხდა რომ მე ჩავიჭერე პირველივე გამოსთაზე. შეიძლება ეს საწყობილი არ იყო, მაგრამ შეიძლება მოხდა. ხო, ნუ ის შპარგალკას კი მქონდა, წარმოიდგინე. კი, კი. შპარგალკას. მეორე ხო იქნება. და რამდენია? ცოცხალი პროცესი აქვს, მეგობრებო, ჩეულებრივად. ესენი ჩაი, ჩაი. სივა, გრინფილდი. ხო და ესე იგი, ჩავიჭერე პირველივე გამოსთაზე. არ იყოს ის საკითხი შპარგალკაში, რომელიც უნდა დამეწერა. პარგოკას კი მქონდა, წარმოიდგინე. ეხლა უკვე შეიძლება მას ლაპარაკი. და გამოვიდოდი პროგონორი რაღაცა და ეხლა უბედნიერეს და უთავისუფლესი კაცი ვარ. ერთი ხელმძღვანელი მყავდა, ისიც ჩემი მეგობარი, ალექსანდრე ბასილაია. ერთადერთი ხელმძღვანელი, რომელთანაც მეგობრობდი, ძმობდი, რა ვიცი, უსაყვარლესი, უდიდესი მუსიკოსი, მელოდისტი. ერთი მყავდა ეგ. სამწუხაროდ პირადად არ ვიცნობ სამწუხაროდ. აი ეს არის თავისუფლება, რომელიც მე თვითონ ავირჩიე. ოდორე ხალხანა მე ხაი ქინამოდი რაღაც მოვნაი პროგო. მაგრამ შედარებით მაინც ეს პროფესია ცოტა უფრო თავისუფალია ვიდრე დანარჩენი სხვები. ნუ არა ყავს ეს რა, ნუ აბა. შენი თავის უფროსი რო ხარ, კაია მოკლედ რა. ეკიტოფია თავის უფალი. კი ბატონო. თქვენ მოვლელი გაქვთ მთელი საქართველო და ალბათ მინიმუმ ნახევარი მსოფლიო, თუ მთელი არა. და ზოგადად რომელ კუთხემ და გამახსოვრა თავი ყველაზე მეტად ჯერ საქართველო თქვენ. საქართველოში შენ წარმოიდგინე ესე იგი უცხოეთ ბევრი, მაგრამ საქართველოში ბევრი კუთხე არ ვინახე სამწუხაროდ. ხო. აი მაგალითად შემელო მეთქვა რომ ხა ნუ იმერეთი, ყაპარი, იმერეთი ჩე. ხოლო ვიძახი რომ ყველაზე მაგარი პურმალილი იმერეთს აქვს მეთქი, ზოგ ყახელებს წყინთ, მაგრამ რა არის ის ყველა სათქმელი აქვს. თავისია ყველა. სამეგრელო მიყვარს იგიჟემთ. იმიტომ რომ ჩემი მეუღლე თვითონ იმერეთს ძალიან მიყვარს. ახეთი ხო? მეგრელი წარები, წარები მეგრელებს. ბანო, წარები ხანდახან საჭიროა გულისთვის. არა, მამაკაცობისთვის. აჰა. ხო, მე ყახეთი. მაგრამ აი რა არის, ხა თათო შეჭი არა ვარ ყოფი. იქით არა ვარ ხევსურეთში ნამყოფი. სვანეთშიც აი ბოლოს ერთხელ მახსოვს ადრე ვიყავი და მე მესტიაში ჩავედი და კონცერტი მესტიაში ჩავატარე, ამ ივერი არ ყოფილა მესტიაში. ჩავედით მე აი სხვა გუნდი რა, ბესოკავანდაზე, ლუგზარერგემლიძე, ზურაკობეშავიძე, ეს ჩემი მეგობრები, ბახოტატიშვილი და ჩავატარეთ მესტიაში კონცერტი შარშან. არ ყოფილვართ. ისეთი სიტუაცია იყო და ისეთი სიყვარული და ისეთი სიყვარული და რა თქმა უნდა აშლაგები და არა პატარა დარბაზი აქვს ტიგრა 300 კაციანი 400 კაციანი ავსავსე მაგრამ შუხი არ იყო ის ჩარტეს მთელი ამავე მოყინული 90-იანებს ამბავი იყო ეს ეს არა ხო არა მაგრამ ეს იყო შარშან და ვახო იზახთე ცოტა აღმართზე იყო ზლისავეთ მე ახლა ფეხით დავეშვებიო რა არ მინდა მაგანაო და რომ მოჯდა ეტადგირით აი ეს სრიალს ჩავიდა სასტუმრომდე ხო და ну могрец ძალიან საქართველო მაგრამ უცხოეთ რა თქმა უნდა ეხლა უცხოეთსაც თავისი მე მიყვარდა საერთოდ ყველა ქვეყანაში თავის რაღაც ფოლკლორი ვამზადებდით იმ ქვეყნის სიმღერას ხო პოპულარულ სკვად ლაოსში ესპანეთში კანადაში იგავური სიმღერები არა ჩამოდიან და უცხოელები რომ მღერიან რაღაცას სკვად თბილისოს ქსიამონებს ხე ну ძველი სიმღერები ყველაფერი მაგრამ ყველა ქვეყანას აქ კიდე თავისი მშვენიერი აი ეს სამზარეულო და გემრიელობები შე როგიყვარს ეს ხო გემრიელობა ყველგან შემეძლო გამაშინჯა თქვა რა ქვია იმას ბეგემოტის ჩაშუშული ნიანის ჩაკაპული რაღაც ის იყო კენგურუს გულღვიძლი და მე არ თაკილობდი რა ხო გველის რაღაც სუპი ყუს ბულიონი და მაინტერესებს რა ყველგან ხოთაშული და ყველაფერ ყოველას თავისი გემო და ყოველას თავისი საათი
თვითონ ვიძახე ხოლმე ყოველთვის და ჩვენა მეც იძახდნენ როცა იყო საქმე-საქმეზე რომ ივერია უნდა დაერქვათ ივერია ეს ერთ-ერთმა პირობლემამ თქვა რომ ივერიელებს არ მოუგონიათ მაგრამ შეშინდნენ სამშობლოს სახელი როგორ დაერქვათ სადღაც რაღაც ნოტინო შეგვეშალოს ან სიმირო გაგვიწყდეს ან რაღაც არასიტყვია ნუ ივერია ესე იგი არსად არასოდეს აი 55 წელს გახდა წელს ივერია არასოდეს მე 52 წელი რაც ვარ ამასობში არასოდეს არსად არ დამარცხებულ ვარ ყოველთვის რატო იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო სახელის მე და ყოველთვის გამარჯვებულები და ეხლა მე თან ტრაბახობ თან მასიმართლეს ვიძახი მაგრამ ესეა ესეა მეც ასე მაქვს ინფორმაცია რომ ყველგან ლამაზად ჩვენივად უცხოეთშიც ბერ ქვეყანაში ხართ მაინც ნაყოფი და აი პატარ-პატარა კურიოზები მაგალითად რა შეიძლება რომ გავიხსენოთ გადახდენილიაც გაქვთ უამრავი უამრავი მაგალითად ვიხსენებ ხოლმე სულ პერუს ლათინურ ამერიკაში იქ თოვლი არ არსებობს იქ სურათები იყიდება თოვლის ხო თოვლი არის და მაგრამ იქ როგორი წესი აქვთ იცი ახალ წელს იქ შევხვდით ერთხელ ახალ წელს ჩვენ რომ სამჯერ ხვდებოდეთ ესე იგი მაშინ ჩვენი დროით მე რუსეთის დროით ანუ ბევრი кайფი რომ ყოფილიყო. მე რიქა ორი დროით. ქართველებს ხო გიყვარს ზოგადად? ორ-ორი, ყველაფერი ორ-ორი. ხო და ძველი საბუთები. ანუ ქაღალდები, რაც დაგროვდა რა წინა წელს. იმას წყრიდან ქუჩაში. აჰა. და თოვლის ასოციაცია რა, ქაღალდებით მოფენილი მეორე დღეს აღმოვნო დაგვიდე ყველაფერი, მაგრამ არ არის ეს თოვლი. და აი ხო მაგ სიტუაციაში ესღელ მახსოვს კორეაში ვარ, ლაოსში. და ესეთი კურიოზი მოხდა რომ მე და ვახო მოვდივარ და იქ ახალი წელია და არის 47 გრადუს სიცხე. ხო და ესეთი ჩამოდის ეს არხები რა. ხო და ახალ წელს გილოცავენ როგორ იცი? ან თუ წყალი აქვს აყინულიან რა პირდაპირ სახეში გასხავენ და გილოცავ ახალ წელს და ხშუ. ან ზარგ ზურგში ან მოგვანა. ან თუ წყალი არ აქვს. არხიდან პირდაპირ და იმ არხში ზიან ბაყაყები ისინი პატარა ხიზილალები რა ქვია იმას. თავკომბალები და წარმოვიდგე ერთი ვიღაც ტიპი გაიარა იმითი ველოსიპედი და ეს გითხრა იქა ორი ახალი გილოცავ და მახსოვს კიდე საბადიფი მაი და ეს დიდი ვედრა არხია სახეში ბიჭო ერთი ბაყაყი აგერმეჯ და ერთი სამი პატარა ბაყაყი აგერ მე ხარი ამის გიჟი ეს ვირ ვერ გაგეკიდები 47 და ორტუში დავარდები და დაგრძალული მქონდა 2 საათს მე ქუჩაში გასვლა ხოდა ვახოთადე შეიძლება გეყოლება კიდე პარტიორი კონკურენტების მე რა იყო კაცო მილიონი სადიყო კიდე ხო კანადაში ვარ და ღერი ვარ თემას ქართულ სიმღერებს ჩოხები ყავშია მე და თემონის რაღაცა მაშინ გავხვდარი ვიყავი ყავსეთი გერო ხო და ერთი ქალი მოვიდა და გვეუბნება კონცერტი მინდა ჩაატაროთო ესეთი სახლიაო ჩვენთანო ძალიან დიდრული სახლიაო დიდიო სადაცო ხალხიაო ისეთიო მოყვანილი მშობლები ანუ როგორც აი ეს სახლები ნუ ხოლმე ბებრებს რომ მიიყვანენ ხოლმე ანუ აი რომ დღეს გარდაიცვლება, ხვალ გარდაიცვლება. დღეში $500 ღირს. თავის იმით მივედით ამ სახლს, თქვა როგორ გეკადრებას კი ბატონო და მივედით. ბიჭო რა სახლი აგერ ზაფხულის ბაღი, ზამთრის ბაღი, იქით რაღა ჩანჩქერები ჩამო ოთახები და ეს კავი დააყავთ ამ ეტლებით ეს ბებერი ხალხი და ზოგი ესე წეებს და ნუ მიდგა ზოგი მიდიან რა. ზოგი მედია სათნოები სახლებელია ჩვენ. ზოგი და ჩვენ რა დავიწყებთ? გევანდოთ მოიყვანეს ერთი 20-25 ადამიანი, ზოგი ეს წეებს ბებრები გადაცილებულები 90 წელს. აგროვეს ეს ფული და ფულს ბოლოს იყენებენ თავისი წასასვლელად რა. და ეცხებ და ნუ გაგვაფრთხილეს რა ცოტა უხერხულად ვიყავით და შეიძლება ვიღაცაა უცოდ მოგდეს ვაი მე და დავიწყეთ იმის შენ ხარ ვენახოს მღერი ვართ. ეს თემური ციგლაური მანანა თოდაძე მე, ჯემალი და ტრიო საუნჯი. დავიწყეთ ეს და ის გაკეთდა ეს ყველაფერი. ხალი რომელიც ზალვა თუ რაც სამი წელი დავაკუტარიყო. უკვე 6-4 შეგონა თავი თქო ამ სიმღერა რო გაიგებდა, მაგრამ სიმღერები არ არსებობს, როგორც ჩვენი საეკლესიო საგალობლებია. და წამოყოთ გვიყურებს ეს და გონია რომ იქ არის უკვე რა. და ჩვენ რო შეხვდეთ შეგვიშინდა მე გაცოცხდა. ის პატრონი ზახეს ეს რაკერი თუ. ხადო ბებია იყო თუ რაღაც გაცოცხდა ხან. ასეთი ძალა აქვს ჩვენ საგალობლებს. კი ბატონო, კი ბატონო. კოსმოსშიც არის გაშვებული ბოლო-ბოლო. ისა, ხო. გონაშვილი. რა ქვია? ჩაკრულო. ხო და რაც მაგრებიოთ ქართველები ვართო ამართლებს მოკლედ. ხელოვნებაში განსაკუთრებით. ქართველები ისეთები ვართ, რომ
ეს არ უნდა დაგვიკარგო. რაღაცა კი გქონდა რაღაც ვითომ რაღაც მანკიერი ხარები. თუნდაცა кейფის ამბავში. ესაც არის, მაგრამ ალბათ ადამიანზეც არის. ალბათ დაყრიდენ ესე და სადრეცი რამე რომ წამომეღო სახში თქვა რომ მეორე დღეს გამეცხელებინა. ა ხაჭაპური ან გოჭი რაღაცა. მამა ჩემ მესროდა. თოფს მესროდა და მომგლავდა. და ერთხელაც აი და ჩემმა ცოლმა წამოიღო გოჭის თავი ჩუმად. გვარ დაენახა. და თილას მამა შემეძგება და მახმელი კარგად ვიქნები და აუ ხალეს გოჭის თავი მომსაუტა მან მიცა და ვერაფერი ვერ უთხრა იმ სიცისი ამოვი. ბრაშო კონდა რაღაც, მაგრამ არ უნდა დაიკარგოს აი ტრადიციები. კარგი ტრადიციებზე ვლაპარაკეთ ხოლმე. ტრადიცია შეიძლება ცოტა ესეთიც იყოს რაღაც. კარგი ტრადიციები, სტუმართ მასპინძლობა, სტუმართ მოყვარეობა, მეგობრობა, ურთიერთობა, რომელიც დღეს აღარ არის. აი მეგობრობაში რა არის მთავარი თქვენი ხედვით? მეგობრობაში მეგობარი თვითონ სიტყვა რა არის, ერთად როგორ გაკური ნაჭამი რა. თვითონ შეიძლება მამაჩემ მეუნება და ხოლმე მამაჩემის სამაგდო რო მამაჩემის გამა ყველაფერი. შენ გონიაო რა თქვა 40 წელი სიძლიერე მეგობარიო, აო ამდენი ომე 40 წელი არ არის მაგი მთავარი. შეიძლება ხვალ ისეთი კაცი გაიცნო. რის 40 წელს მეგობარი იყოს ისეთი რაღაც ისე დაგიდგეს გულში და ისე მოგეფეროს. არის მართლა ეგეთი. მე ბაღის მეზო კი ბატონო, მაგრამ რა არისი? მეგობრობა კიდე ჩვენთან არის ისეთი რომ აი როგორ გითხრა რა? აი ფულს არ გააკარო მეგობარი. ანუ მას ესხი როგორ მეგობარი მას ესხს არ გეტყვის. თვითონ უნდა მიხვდეს შენ, რომ რაჭო რა უჩეს. ანუ რომ მოვა ხა ვიღაცა მდიდარი. თორე, იცი რა 5 მილიონია გაგეძებში 9 აგეთ. რამე ყარჭდება? რას მეკითხები? ამე დალდე და უკვე გაყრი. შენობაში აი გიციან რა. რამე ყარჭდება? რა ლაპარაკია? როგორ გინდა ადექიდან? თუ გინდა, აბანა გავუკეთე ჩუმადო, თუ ესე იგი გეტაკილება ის რომ რაღაც კაც მისე ის და თვითონ არეწინო და არეწინება ბატონო, იმიტომ რომ მეგობრისგან არაფერი არ უნდა გეს. დღეს დღესობით თვითონაც ესე. აი მე დავახო რამდენი წელია მომძივარ? 50 12 წელია მომძივარ ერთმანეთთან, ხო? ეხლა ხანდახან მოსულახო მე არ მივალ მაგასთან დაბადების დღეს, ხანდახან რო არის რა. ხო მეგობართან არის ხო ხანდახან ის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს. ხო სამაგერო დავდივარ გასტროლებზე, ერთ მაგალანში ვზივარ, ერთ იმას ვჭამ და кейპოპ და მაგრამ ეს ხოლმე ერთად ახარ ისე რა ხო პრინციპში ესეა. მეგობრობა არის უდიდესი საქმე. ძმაკაცი ხო ძმაკაცს ეძახია, ხო ძმაკაცი. რომელი უფრო მაგარი არავინ არის? ძმაკაცი მეგობარი თუ კომუნისტური აფხანი? აფხანაკი. აფხანაკი. აფხანაკი და ნაკლები ეგონია. ჩემი ამხანაგეო რო ეწყენ ესე იგი რაღაცა მაინც გზნობა არსებობს ხო იმ პატრიოტიზმის და მოფერების ძალიან მეორე თან ახლა გოგოზე რა უნდა თქვა დაკალი დაკალს ვერიტყვი დაკალი მაშინ არ იყო მეგობარი გოგო კიდე დღეს დღეისობით უკვე თუ დაჯღეს ხო რაღაც რა სიფიქრებს ხალხი ბოიფრენდი გერლფრენდი ამხანაგე გოგო კიდე ახლა ძმაკაც ხო ვერიტყვი ძმაკაც მაგრამ ადრე ქალებსაც კაცებს ეძახდნენ გახსოვს დღეს არის ეგეთი თემებიც ხო რა ჩემი ძმაკაც მაკაცივით მიდგას გვერდზე არ ვიცი რა თავს იმართლე მე ხო მაგეთ თუ არ ვიცი მაგრამ ქალებს მარი ძმაკაცივით მიდგას გვერდზე დასავით და ესე იცი ხო აი მაგალითად ერთხელ ჩავაწერე კონცერტზე და გადავგაგდეს კონცერტზე და დავრჩი ფშივრები ამ შემთხვევაში მე და მერაბ სეფაშვილი გადავგაგდეს საქართველოს არ მოგხსნეს ფული ხო რა ამას საგადაგაგდება აქ თუ გადაგაგდეს დავრჩი ფშივრები რა ხნა მე ფული არა გვაქვს ხო და ეკა ჩვენი ეკა მამალაძე ენაც სვალე ეკა ხარძე ვიყავი კაროში 3 დღე რა ეკა იყო ჩვენი ძმა მეგობარი და ბატონო ეკა როგორ ძალები ძლაბარაგებოდი აი ეს იყო ხო ნუ ისე ენაც სვალე რაც ქვია კაც უსაყვარლესი ადამიანები და მე ესეთი ძმა ქალი შეიძლება ითქვას ირმასო ხაზე მიყვარს სიგიჟემ ძალიან ეგა მას საერთოდ ყველა მიყვარს და ყველა მიყვარს და არასოდეს არავის ვერ მისკი აუ ეს როგორ მღერის თო ეს ვინ არის ეს რა მომღერალი მიხედავთ იმისა რომ ბევრი შეიძლება რაღაც პატარა გაწყენინოს თქვაც ხო რაღაცა გითხრას ისეთი აი მაგალითად უდიდესი მომღერალი ქართველი ეკა კვალიაშვილი არის ძალიან დიდი მომღერალი რაღაცა ნუ კალბატონია და რაღაც დაწერა ფეისბუქზე რომ რაღაცა დაწყენი იყო ჩემს როგორ მივიღებდი ამას მე გულთან ახლოს იმდენ ეკა მიყვარს სიგიჟემდე და ძალიან დიდ პატრონს ვცემ როგორც ქალბატონს და როგორც მომღერალს და კიდე არასოდეს მე ჩვენ ანსამბლი 75 სულ ვეჯიბრებოდი დეტმანეს რაოდენობაში იმიტომ კი რომ აბა იმერე აგა საიმღერა გასგასეთ რაოდენობა კონცერტ მოგდევდეს 100 ჩაარტყეს ფილარმონიაში 100 ჩვენ 160 ჩვენ 110 მოკლედ აი ესე ეტვალეთი სიყვარული იყო და იგივე ორერა ეხა ორერას დროს ანსამბლის შექმნა ცოტა შეხო ხო ეს საშიში იმდენ რა ორერა მაშინ გერონადირაშვილთან მქონა ბატონო გენოსთან ჩაწერე ეს გადაცემა და
მოყვა ეს ისტორიები და ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის. ეგენი არ ვიცი, ეგ იყო მოვლენა უცხოეთშიც, რუსეთშიც, საქართველოსშიც. ორერას ფონზე აი ეს ივერია თავისი სიტყვა მაინც. კი, რა თქმა უნდა. თავისი სიტყვა, ну, სამწუხარო ხარო არო ახლა რა არის, ცოტა იყვიან ორერა და მარტო გენონ და თემურია დარჩენილი. კი, არიან ახლა ახალგაზრდა ბიჭები. ივერია, მაგრამ ეს ის ორერა აღარ არის. როგორ შეიძლება ითქვას ახლა ну ივერია ვინ დავრჩით ახლა ივერიელები ძველი ძველზე მაქ მელაპარაკეთ ორი მის მე ვერაბიც იყო ივერიაში თემურ თათარაშვილიც იყო ივერიაში თამონ ამონაშვილიც იყო ივერი მაგრამ ძველები დავრჩით ვინ ესე დათო აბულაზე მანანა თოდაზე მე ვახო ჯემალი და ძმები ძმები ლალიაშვილები ხო მაგრამ ახლა ნუ რა არისი როცა ამისთან ადამიანი მიდის რომელიც ივერიის რა ვიცი ზურგი იყო თუ რა იყო თუ გული იყო თუ რა ბუთხუზი და მე თემური არ ვიცი ვახო მოყვა თუ არა წინა გადაცემაში სადღეგრძელო რო თქვა მოყვა ეგა ზურგზე და იმაზე არა არ მოუყოლია არ მახსოვს არ ამგონი ხო და სადღაც რომელიღაც ქალაქში ვარ და ვახო ხო შეიძლება მამაზაღლია და მოდი ალექსანდრე ბასილაიას გავუმარჯოს საწია ღვინო ანსამბლის ხერხემალს რომელიცაც ალაწყობილია ანსამბლი ივერია გავუმარჯოს მოდი ჯემალ ბაღაშვილს გავუმარჯოს ანსამბლის ზურგს რომელიც მოდი თემურ ციკლაურს ანსამბლის ჯიგარს მოდი ნუგზარგვა და ვახო მანამ кай ორგანოები არ დამთავრდება მაგზელიო თორე გავგადავირები იქამდე მანამ არ მივალ ხო და ესე იყო და ესე იყო ნამდვილად რა ხანუ თემურის წასვლით რა თქმა უნდა ძალიან ზუსტად თემური გეტყვი რა მე მომიწე ერთხელ თემურის შეცვლა სცენაზე თვითონ მთხოვა რა რაღაცა პრობლემა ქონდა ყელზე და თოვლის ბებოს გაპარე რა ეს ზუსტად ეგ გერვას ნუ თემური ხო არ მომიწე თემური თავის იმით და მე ნუ აბსოლუტურად გას მაგრამ უარი ვერ უთხარ ხა როგორ გავაკეთე ეს და რა ვიმღერე და როგორ ვიმღერე ეს ნუ სხვა საკმეა არ მინდოდა ნამდვილად არ მინდოდა გამბავი და მე გურამ ჯაშმა შეცვალა ერთხელ უმაში არწივი თხილთა კონცერტში მაგრამ ეს სიამოვნე მაგიყო ეს იყო ტანჯვა იმიტომ როცა იცი რომ თემური ამხელა ძალის და პოტენციის ამხელ ადამიანია ხო გიჭირს კი გიდარო რაღაც სცენებურად რაღაც მაგრამ რა არის ეს თემურია თემურის ნაირი და თემურის ნაირი თემურის ნაირები არ ვიცი ხმე რითქვი აღარ დაიბადა მოვლენა კი ეგრე მოვლენა ალბათ ვიღაც შემდეგ საუკუნეში შეიძლება ამ საუკუნე და მოვიდეს იმიტომ რომ ქართული სიმღერების უბადო შემსრულებელი იყო ესეთებს ბასილაია ყველა მუსიკში როგორ გიცხრათ აი რა ვადარებ ხოლმე ამერიკულ მუსიკლებს რა იქ აგებულია ერთი თემა იმ თემაზე წრიალებს მთელი მუსიკლი და ეს რა არის რა ქვია ლეიტმოტივი თუ ლაიტმოტივი თუ ეძახიან და ამას ერთ მუსიკში ქონდა ერთი 15 მელოდია ესეთი 15 ვეზე მუსიკს გააკეთებდი სხვადასხვა ჯერ ფიროსმანია იყო როგორი მაგრამ მე იმას არ ვეძახი რომ ხლა თაობა მიდის თაობა მოდის მაგრამ როგორ თეატრში ახლა მაგალითად უშანგი ჩხენძემ რო ითამაშა რაღაც როლი იმის მერე ხო შეიძლება სპექტაკლი დადგა და ახალგაზრდა ათამაშო ხო შეიძლება აი ხა მაგალითად შენ ესეთი საგაკრო შენ თავისუფლად შეგიძლია გააგზელო თქვა თემურიღაც თემურის რომელიღაც როლი რომელიმე მუსიკალში აი თქვა იგივე ფიროსმანში ან იგივე თქვა არგონავტებში აი ეტის როლს თქვენი შაგარი არა შეგიძლია პოტენციალურად ვიზუალურადაც და პოტენციალურად ვოკალურადაც ამიტომ რა არის ეს გაგზელდება ეს მე ესე ვიცი რომ ჯემალიმ თქვა ერთ დროს რომ ეხლა თქვა ბოლოს რომ აუცილებლად საქართველოში გაჩნდება მუსიკლების აკადემია ანუ სკოლასავით კოლეჯივით რაღაც სადაც იქნება მუსიკლებზე მუშაობა სხვადასხვა მუსიკლებზე რომ ხო და მუსიკლები იქნებიან ლექტორები იქნებიან თქვა ვიღაც კონსულტანტები ახალგაზრდები რომლებიც გააგზელებენ თქვა ეხლა ეს რაღაც ეხლა იმას კი არ ვიზახე სამხატვრო საბჭოს რომ ადრე რო იყო სამხატვრო საბჭო და ცხივთა გორწილი დაბრა ხო გააჩერეს რა როგორ შეიძლება მის დაკავშირებაო ესა უბედურ ალისეთმა კომპოზიტორებმა გვარდა სახელს არ დავასახელე მაგრამ ორიან კიდია ყავდა ერთი ძალიან ძლიერი დირექტორი ფილარმონიისტი მათ ამათ მალმე ხვალე პრემიერა გვაქვს იმის მერე 1000-ზე მეტი სპექტაკლი ვიმუშავეთ ჩხიქთა ქორწილის ასე რომ არის რომ რა ცოტა ნიჭერებს ცოტა უჭერებს ცოტა ჩაძირდება უნდა იმიტომ რომ შენ დაიჩოდილები ყოველთვის ეს ხდება კი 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 ამიტომ უნდა გაგზელდეს ეს ყველაფერი და უნიჭერეს ხალხის შენი თამადობით ბევრი ნიჭერი ადამიანი მოდის და აი თქვენ უნდა გააგზელოთ რა იმიტომ რომ პოტენციალურად ყველაფერი შეგიძლია ფიზიკურად და რა ვიცი ნიჭი ორი მუსიკოსი ვზივართ აქ მეგობრებო და ამ ლამაზ ნოტაზე თუ ნოტაზე როგორც არის
Notebze. Notebze. Minda ro davasrulo. Ekha albat dametakhvebit imashi ro, rotsa eseti legenda adamene moqavs dausrulebat sheizleba zalyan bevr ameze isaubro, magram ragatsnayat gadatsemats unda shevkrat. Da me zalyan didi imedi maqs. Ну киде შემდეგში რაღაც რაღაცებს ჩავწერთ, გადავიღებთ. ჩემი თავი გენასო. მითანაშულებთ, ვიმეგობრებთ და ასე შემდეგ. ხოდაშულის რა არის ეხლა, ნუ ტატრიშვილები, ეხლა უკვე მოგონეთ ამ ტატრიშვილებმა რა. შეგჭამეს რა. შეგჭამეს, ბატონო. მოგონეთ ყველა ტატრიშვილი მაგარია ეხლა, დღეს მეუბნებოდი მაგალაში თორნიკეს, რომ ერთჩვენიერ დღეს ვახო მომიყარო, იყო ხე, ცისანა ტატრიშვილი უნიკალური. ოთარ ტატრიშვილი გენიალური ბიჭი, გადასარევი ექიმი და მშვენიერი ხელოვანი კაცი. აგერ თორნიკი, აგერ მამამისი მეორე კამერის და კურგებს გვიწყავს, გეგონება ზალაში ვიწვეთ. კომპოზიტორი ოთარ ტატრიშვილი კომპოზიტორი ვახოზე აღარა მაქვს ლაპარაკი. ნოდიკო, ჩემი დღეს ვნახე, გადაღება გადასარევი, კაი ბიჭი, კაი მომ. სხვადასხვაშორის მე ჭიფთა ქორწილი გავაკეთე ბავშვებს. მაგრამ ბოლომდე ვერ ვერ იმას ვქვენი, ხო ვიცი? ეს იყო ნოდიკო, იყო 9 წლის. და ითამაშაცის არა. წუწუნა. აჰა. ნუ ტატრიშვილი ყვავი ყვავდა ისეთი. Koça Lorya Sarıtepe'yi kok, kuçe diye, tertmediz biz, vay, kualiz kim arız. Abi ne var o, da hiç kapıda, ve gülüş, gülüş mümkün diyordu. No. İşte ver rau açıkı, ver mi uykanı bulundu. Aslanım tatlı şöyle bir Magrebi kaç, Magrebi. Aha, salıyan kargi. Kamoyce, tarhi dağla eket videoda daha komentar etru, aseti sayıdır su adamine mogi uykanıt. Memidar uzalıyan dedi madluba, gadagi hadut. Mez dedi madluba. Stubrobistvis, კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ იმყოფებით წეროვანში, არის ეს ტირესტოვანი ქართული მარანი, მობზანდით, ისიაუნეთ, დატკბით, ხედებით, გემრიელობებით, რაც თავარია. ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზია. და მადლობა მასმიზლობისთვის. აი ჩემი ხელი, მადლობა.